plat, tamika și da, telefon, pasuhoda, besmisu, batonul lui Gamadjo, rog ne vodi da vci. Da, eti tu ti tot șele bă, vodi și smohti to ehlau, muhlicio haut, gevar, santeri mici la sfârșit, da, pati vas kto. Ai pi velat vam bot kreta. Moțme Romelzeț zustad ori dris țin ceațăril bolosa televizio interviu și Iuri Vazagașvili sau obrob scortevtan momhtari spețoperații sakmeze ჩვენები bi șețulas gegmavda. Moțme Sakartvelo dan casulie da ațkhadebda rom ჩვენება 9 წლის წინ იძულებით მიაცემინეს. Iuri Vazagașvili დღეს კასპიდან ჩამოსვლის შემდეგ საღამოს 8 საათზე მეორე არხის საგამოძიებო პროექტ გამომძიებელი რეპორტიორი ჟურნალისტებს უნდა შეხვედრო და საქმის მოწმესთან პირველი ინტერვიუ უნდა ჩაეწერათ. Სწორედ დღეს საღამოს ბატონიური ჩამოვიდოდა თუ არა კასპიდან, ჩვენ ჰქონდა დაგეგმილი შეხვედრა და ჩვენ ერთად უნდა გვენახა ეს მოწმე და ერთად ჩაგვეწერა ის სიმართლე, რომელიც სავარაუდოდ ალბათ აღარ გაირკვევა და ჩვენი მოწმეს ვეღარ ვიპოვით, რადგან მხოლოდ ბატონიურის ჰქონდა მისი კოორდინატები. Lia Toklikishvili ambobs rom meori arxis jurnalists Vazagashvili gardatsvalebamde nakhvari saatit adre esaobra da utkhra rom piroba zalashi iqo. Shekhvedra 8-ze shedgeboda. Toklikishvili ambobs rom Iuri Vazagashvilma jurnalistebi gaaptkhila rom gamodziebaze mushaobis dros shesadzloa matses zetsola qopiliqo. Visats patoniuris azrit aqs uplebebi gadametebuli sumtsire ase rom shevafasot, rasats shedegad moqva ambichebis sikdili da sitsutslis likvidatsia, a es adamia ნები დღესაც არიან მათი უმეტესობა არის მაღალჩინოსანი. Საგამოძიებო გადაცემა, რომელიც კორტებთან 9 წლის წინ მომხდარ სპეცოპერაციას ეძღვნება, მეორე არხის ეთერში ორ შაბათს 10-ის ნახევარზე გავა. გარდაცვალებამდე რამდენიმე დღით ადრე იური ვაზაგაშვილმა პრესკონფერენცია გამართა და საქმეში ახალ გარემოებებზე ისაუბრა. Კერძო სამედიცინო ექსპერტის დასკვნით ზურაბ ვაზაგაშვილი თავში მიყენებული ჭრილობის შედეგად გარდაიცვალა. იური ვაზაგაშვილი აცხადებდა, რომ მისი შვილის საკონტროლო გასროლით მოკლეს. ადვოკატები ამბობენ, რომ საქმის ხელახალი გამოძიებისას ბევრი მნიშვნელოვანი დეტალი გამოიკვეთა. ასევე ეჭვი აქვთ პოლიტიკოსებს, რომლებიც წლების განმავლობაში ამ საქმესთან დაკავშირებით არაერთ ხმაურიან განცხადებას აკეთებდნენ. გამოძიება მიმდინარეობდა აქტიურად. შესაბამისად ეს რისი თვითხვევლების თითოეული ჩვენთაგანი გახდა აქ, არა გამორიცხული რომ დაკავშირებული იყოს ამასთან. საკმაოდ სერიოზული დეტალები იყო, რომლითაც დგინდებოდა უკან მთლიანად ყველა კითხვას ესმებოდა პასუხი. კავშირში შეიძლება იყოს და ამ დეტალებთან. რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ ეს კავშირშია. მე პირადად ამჯერა, რომ ეს არის თვითმკვლელობა და რაიმე უბედური შემთხვევა. შესაძლოა სწორედ პროკურატურის ტემპების დაჩქარება ამ საქმეზე იყოს ერთ-ერთი ფაქტორი. ზურაბ ვაზაგაშვილი და ალექსანდრე ხუბულოვი 2006 წლის მაისში კორტებთან მომხდარ სპეცოპერაციას ემსხვერპლნენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს მაშინდელი ხელმძღვანელობის ცნობით ის და მისი მეგობრები ყაჩაღობას გეგმავდნენ. მათ სამართალდამცავებს ცეცხლი გაუხსნეს, რასაც სროლა მოყვა. თუმცა იური ვაზაგაშვილი წლების განმავლობაში ამტკიცებდა, რომ ოფიციალური ბრალდება შეთითხნილი იყო და გარდაცვლილებით ძარცვას არ გეგმავდნენ. მოწმის კოორდინატები, რომელიც დღეს საღამოს ჩვენების შეცვლას გეგმავდა, რაც გამოძიების თავდაპირველ ვერსიას რადიკალურად ცვლიდა, მხოლოდ იური ვაზაგაშვილს ჰქონდა.